გამარჯობათ ძვირფასო რადიო მსმენელებო და ტელემაყურებლებო. ეთერშია გადაცემა ჩინეთის პანორამა. მე წამყვანი ბადრი ნაჭღებია, პოლიტოლოგი, ექსპერტი, სინძიანის უნივერსიტეტის ექსპერტ-კონსულტანტი. დღეს 50 წუთის განმავლობაში ჩვენ ვისაუბრებთ ჩინეთის ამა თუ იმ საკითხებზე და იმ საკითხებზე, რომელიც ასე თუ ისე საქართველოში ეხება ჩინეთს. მე მინდა მივესალმო ჩვენ ტელემაყურებლებს, ძალიან ბევრი ტელემაყურებელი უყურებს ამ გადაცემას. განსაკუთრებით მინდა მიულოცოთ დღეს ბატონ დანიელ და ალექსანდრე ჭანტურიებმა, მოგწერეს ძალიან კაი და მოგვილოცეს ამ გადაცემის გაგრძელება. უღრმესი მადლობა ასეთ მაყურებელს, რომელიც აღნიშნავენ ჩვენი გადაცემის მიმართ სიმპათიით, და მე ვპირდები მაყურებელს, რომ ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის, რომ ესე გავაგრძელოთ ჩვენი ურთიერთობა. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ბატონო დანიელ და ბატონო ალექსანდრე. დღეს ჩვენთან სტუმრად არის სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის სამშვიდობო განათლების ცენტრის დირექტორი ბატონი ლევან გერაძე. მოგესალმებით ბატონო ლევან. ეხლა რატომ ბატონი ლევანი, იცით რა არის, აქ ბევრს ვილაპარაკებთ ჩვენ დღეს მშვიდობაზე, ზოგადად ურთიერთობაზე, ჩინეთის როლზე, მაგრამ ის ამბავი, რომ დღეს ჩინეთი საკმაოდ სერიოზული მოთამაშია და მას შეუძლია ძალიან მნიშვნელოვანი როლი ითამაშოს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობაში, ალბათ ამაში ეჭვი არავის არ ეპარება. ბატონო ლევან, პირველ რიგში კიდევ ერთხელ მოგესალმებით და კიდევ ერთხელ თუ შეიძლება ჩვენ ასე ვთქვათ, დრო გვაქვს და ძალიან გვაინტერესებს, ვიცით თქვენი სამშვიდობო განათლების ცენტრის ფუნქციონირებაზე, თქვენ ახართ ხელმძღვანელი ამ ცენტრის, და თუ შეიძლება სოხუმის უნივერსიტეტში როდის გაიხსნა ეს ცენტრი და რამოდენიმე სიტყვით თუ შეიძლება ამ ცენტრზე გვესაუბრეთ. დიდი მადლობა მოწვევისთვის და ინტერესისათვის ჩვენი ცენტრის და ჩვენი უნივერსიტეტის მიმართ. სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტს მოგეხსენებათ. განსაკუთრებული ფუნქცია და დანიშნულება აქვს ის, არა მხოლოდ საგანმანათლებლო დაწესებულება, მას განსაკუთრებული როლი უკავია ჩვენ საზოგადოებაში, ის არის ერთ-ერთი გამაერთიანებელი აფხაზეთიდან დევნილი მოსახლეობისა, იმ სულისკვეთების შენარჩუნებისა, რასაც აფხაზეთში დაბრუნების სურვილი და სწრაფვა ქვია. და ჩვენი სამშვიდობო განათლების ცენტრი ერთ-ერთი ის დამხმარე სამეცნიერო დაწესებულება, რომელიც ამ საქმიანობაში ძალიან აქტიურ მონაწილეობას იღებს. როგორც მოგახსენეთ, ეს არის დამხმარე სამეცნიერო ერთეული, მას საკმაოდ ისეთი დიდი ერთმანეთთან დაკავშირებული შემადგენელი ნაწილი აქვს. პირველი არის აფხაზოლოგიის მიმართულება, სადაც მეცნიერები სწავლობენ აფხაზეთის ისტორიას, ენათმეცნიერების პრობლემებს, თარგმნიან წიგნებს, როგორც აფხაზურიდან ქართულ ენაზე, ასევე პირიქით ყავს ადამიანები, ვინც პროფესიულ, მაღალ პროფესიულ დონეზე ახორციელებს ამ საქმიანობას, ეწევა ლიტერატურულ საქმიანობას, თარგმნელობითი უკვე ვახსენე. არაერთი სახელმძღვანელო გამოიცა აფხაზურ ენასთან დაკავშირებით, აფხაზური ენის თანამედროვე პრობლემებთან დაკავშირებით, სასაუბროები და ასე შემდეგ. მეორე მიმართულება არის და დარწმუნებული ვარ, არ გაგიკვირდებათ, ეს არის კონფლიქტებისა და რეგიონული უსაფრთხოების მიმართულება, სადაც მეცნიერ მკვლევარები, დიდი პრაქტიკული გამოცდილების მქონე დიპლომატები სწავლობენ არსებულ ვითარებას, სწავლობენ იმ მოვლენებს, რომლებიც ადრე იყო, მიზეშედეგობრივ კავშირებს, ხელიდან გაშვებულ შესაძლებლობებს, პერსპექტივებს, რომელიც სამწუხაროდ რეალიზება არ მოხდა, პერსპექტივებს, რომლებიც ახლა გვაქვს და შესაძლებელია მომავალში მათი საქართველოს და საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისა და აფხაზეთში დევნილების დაბრუნების სასიკეთოდ რეალიზაცია. და ეს მიმართულება ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესოა არა მხოლოდ აფხაზეთიდან დევნილი საზოგადოებისათვის, არამედ სრულად ქართული
როგორც სამეცნიერო, ასევე ზოგადად საზოგადოებისათვის, რადგან დაკავშირებულია უშუალოდ იმ საკითხებზე, რომელიც აფხაზეთში კონფლიქტს შეეხება და შესაბამისად საქართველოსათვის ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს პრობლემატიკას. და ბოლო არამნიშვნელობით, არამედ რიგითობით, ასე ვთქვათ, მიმართულება და ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და ეს უნდა იყოს მნიშვნელოვანი არამხოლოდ ჩვენი უნივერსიტეტისათვის, არამედ ეს ინოვაცია სხვებმაც უნდა გადაიღონ, ეს არის საუნივერსიტეტო დიპლომატიის მიმართულება, სადაც მიმდინარეობს შესწავლა იმ პერსპექტივებისა და შესაძლებლობებისა, რომელსაც უნივერსიტეტი, როგორც დამოუკიდებელი საგანმანათლებლო კულტურული, მაგრამ ასევე დიპლომატიური დაწესებულება წარმოადგენს. მოგეხსენებათ, რომ უნივერსიტეტებს არ აქვთ არანაირი პოლიტიკური ინტერესი, პოლიტიკური ფუნქცია და დანიშნულება. აქ თავს იყრის უმნიშვნელოვანესი სამეცნიერო, სოციალური, ინტელექტუალური პოტენციალი, ყველა სახელმწიფოსი. უნივერსიტეტი არის ადგილი, სადაც თაობებს შორის ყველაზე ეფექტური თანამშრომლობა მიმდინარეობს. უნივერსიტეტი ადგილი, სადაც ვითარდება სამეცნიერო აზრი, ინტელექტუალური აზრი, ინტელექტუალური ჭიდილი, კამათი, დისკუსია, აზრების შეჯერება, მოდელირება. და უნივერსიტეტი არის ის ადგილი, რომელსაც გამომდინარე თავისი არაპოლიტიკურობიდან აქვს შესაძლებლობა თავის კოლეგებთან, საკითხით დაინტერესებულ პირებთან უშუალოდ თანასწორობის საფუძველზე დაამყარონ ურთიერთობები და ეს ურთიერთობები გახადონ საფუძველი ნდობის აღდგენისა. ერთ-ერთი საფუძველი, ბუნებრივია და გასაგებია, რომ უნივერსიტეტი თავის თავზე ვერ აიღებს იმ სრულ სპექტრს საზოგადოებრივი და პოლიტიკური საქმიანობისა, რომელმაც კონფლიქტის მოგვარების პროცესში საკუთარი სიტყვა უნდა თქვას, მაგრამ მას შეუძლია გახდეს პლატფორმა, სადაც ნებისმიერი ძალა, ნებისმიერი აქტორი, ნებისმიერი დაინტერესებული სუბიექტი მოვა და ამ პლატფორმას გამოიყენებს იმისათვის, რომ მეორე მხარეს, ან სხვადასხვა მხარეს, აქ არამხოლოდ აფხაზეთზე არის საუბარი, სხვადასხვა მხარეს მყოფ სუბიექტებთან შეძლებს იმ ურთიერთობების დამყარებას, რომელიც მის ინტერესებიდან და საზოგადოების ინტერესებიდან გამომდინარე შეძლებს მნიშვნელოვანი როლი შეიტანოს კონფლიქტის მოგვარების პროცესში. აი, სამშვიდობო განათლების ცენტრი, ну, პირველ რიგში ეს ორგანიზაცია, სადაც აი თქვენ რაც ვწერეთ, აი ესეთი გენერირება ხდება ამ არაჩვეულებრივი იდეების. მე ვიცი, რომ თქვენთან არიან საკმაოდ სერიოზული საზოგადოებრივი ორგანიზაციების წარმომადგენლებიც, რომლებიც ასე ვთქვათ, ქართული საინფორმაციო ველის გაფართოებაში საკმაოდ სერიოზულად მუშაობდნენ. ესენი არიან მეცნიერები, ყოფილი პოლიტიკოსები, ესენი არიან ცნობილი პროფესორები და ასე შემდეგ. ბატონო ბადრი, ასე ვიტყვი რა, საკმაოდ დიდი განათლების მქონე ადამიანები, განათლების როგორც პოლიტიკურ სფეროში, დიპლომატიის სფეროში, ადამიანები, რომლებიც უშუალოდ იღებდნენ მონაწილეობას ყველა იმ პროცესში. აი ამ პროცესებში, რასაკვირველია, აი საინფორმაციო ველის შექმნაში მე ზუსტად ეს ვიხმარე. თქვენ როგორ გონიათ, მიმდინარეობს თუ არა დღეს დაუშვათ საინფორმაციო პოლიტიკა ამ კუთხით ზოგადად საქართველოში იმ დონის, რომ აი ეს პოტენციალი არის სათანადოდ გამოყენებული? ბატონო ბადრი, ძველი გამონათქვამია, რომ ადამიანის შესაძლებლობები უსაზღვროა. ამიტომაც, როდესაც ვხედავთ მოუგვარებელ პრობლემას, ყოველთვის მინდა ვთქვა, რომ ძალისხმევა, ესე იგი, არ ყოფილა საკმარისი. ჩვენ ვხედავთ, რომ პრობლემა არსებობს და ეს იმას ნიშნავს, რომ ძალისხმევა საკმარისი არა, ჩვენ ბევრად მეტი შეგვიძლია. ბევრად დიდი პოტენციალია, ძალიან დიდი გამოცდილებაა დაგროვილი, შენარჩუნებულია ინსტიტუციური გამოცდილება და ეს გამოცდილება ელოდება თავის გამოყენებას. არიან ადამიანები, ვინც უშუალოდ იღებდნენ ამ პროცესებში მონაწილეობას, ვისაც აი წუთობრივად ახსოვთ, როდის რა ხდებოდა და რაც მთავარია, მათ შეუძლიათ მიზეს შედეგობრივი კავშირის წარმოჩენა. მათ იციან თუ რატომ ხდებოდა ეს მოვლენები, მათ იციან ამის უკან რა იდგა, მათ იციან რამ შეუშალა ხელი
ვითარების პოზიტიურ განვითარებას და ეს ადამიანები დღესაც საკმაოდ აქტიურები არიან, ოღონ სხვა სფეროში, ისინი აქტიურად შეისწავლიან მიმდინარე პროცესებს და შეიმუშავებენ თავის მოსაზრებებს და თავის აზრებს უზიარებენ ახალ თაობებს, იმისათვის რომ ეს ახალი თაობები მზად იყვნენ მომავალში ჩაგვანაცვლონ, ასე ვთქვათ, და საკუთარი როლი ითამაშონ და წვლილი შეიტანონ მომავალი აღორძინებული საქართველოს მშენებლობის პროცესში. ბატონო ლევან, ესე იგი, შემდეგი შეკითხვა ეხება ჩვენ ახლა ასე თუ ისე უნდა გადავიდეთ ჩინეთის პრიზმაში, ჩვენ შეგვექვნა ასე თუ ისე წარმოდგენა თუ რა წარმოადგენს ჰოკუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის სამშვიდობო განათლების ცენტრი. მე მინდა ვაუწყო ჩვენ მსმენელს და მაყურებელს, რომ უახლოეს ხანში სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტს ეწვევა ჩინეთის საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი ჯოუ ციანი. აი ამ ვიზიტთან დაკავშირებით წარმოიშვა ძალიან ბევრი შეკითხვა იმასთან დაკავშირებით, რომ თქვენ მე ხაზე მინდა გავსვა ახლა დიპლომატები უმაღლეს სასწავლებლებს ძალიან ხშირად სტუმრობდნენ, მაგრამ აი წლების განმავლობაში ეს მე როგორც ვიცი პირველი ვიზიტი იქნება ჩინეთის საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩის ვიზიტისა სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში. სანამ კონკრეტულ ამ შეკითხვაზე გადავალთ, ბატონო ლევან, მაინტერესებს თქვენი აზრი ზოგადად აი გლობალურ როლზე, ჩინეთის გლობალურ როლზე თანამედროვე პოლიტიკაში, თუ შეიძლება იქიდან გამომდინარე, რომ თქვენ ცნობილი ექსპერტი ხართ კონფლიქტების დარგში, თქვენ ამასთან დაკავშირებით ალბათ თქვენი სუბიექტური აზრი გაგაჩნიათ. მხოლოდ სუბიექტურ აზრზე ვისაუბრებ, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს იქნება ძალიან თვალსაჩინო არსებული ვითარების კიდევ ერთხელ გამეორება. ხა ჩინეთი ყველა ძალიან კარგად ხედავს, რომ მსოფლიოს მეორე ეკონომიკა და გავლენით ერთ-ერთი უდიდესი სახელმწიფოა. ამასთან ერთად ძალიან რაციონალური და გონივრული პოლიტიკის გამტარებელი სახელმწიფო, ეს ყოველთვის ითვალისწინებს პირველ რიგში საკუთარ ინტერესებს და გამოდის საკუთარი ინტერესებიდან. მან გარკვეულ იდეოლოგიურ კლიშეებთან დაკავშირებითაც კი გარკვეული კომპრომისები გამოიჩინა, როდესაც მაგალითად ჰონგ-კონგთან დაკავშირებით იყო საუბარი და სოფლიოს შესთავაზა ფორმულა ერთი სახელმწიფო ორი სისტემა. ეს მიუხედავად იმისა, რომ დანარჩენი ჩინეთი სრულად კომუნისტურია. ასევე კონფლიქტების მოგვარების კუთხით რომ ვისაუბროთ, ჩინეთში აქტიურად დაიწყეს საუბარი იმაზე, რომ აი ტაივანთან დაკავშირებითაც შეიძლება დაახლოებით ამგვარი რამ მოვიფიქროთ და შეიძლება არსებობდეს ერთი სახელმწიფო და სამი სისტემა. მართალია ამ მიმართულებით პროცესები არ განვითარებულა, მაგრამ ეს კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს ჩინეთის რაციონალურობას, ჩინეთის მოთმინებას დაელოდოს უკეთეს დროს, მოამზადოს ეს უკეთესი დრო. ნიადაგი მოამზადოს იმისათვის, რომ თავისი ინტერესები უკეთესად განახორციელოს და ამისთვის ძალისხმევას და პირველ რიგში ეკონომიკურ პოტენციალს არიშურებს. ჩინეთი როგორც სახელმწიფო, ახლა ნუ პირველი ან მეორეა რიცხოვნობით, ეს ყველასათვის ცნობილია, მაგრამ მეორეა დღეს ინდოეთმა გაასწრო. ინდოეთმა გაასწრო ცოტათ, დიახ, დიახ. მაგრამ ნუ ყველა შემთხვევაში ვიცით, რომ მისი ეკონომიკური პოტენციალი ჩვენი რეგიონისათვის არის უკიდეგანო. ჩვენ კი არა, ნუ ევროპისა და ამერიკის შეერთებული შტატებისათვის ის არის უმნიშვნელოვანესი ეკონომიკური პარტნიორი. და ეს ეკონომიკური თანამშრომლობა განუსაზღვრელო და დიდი რაოდენობის ფინანსური შესაძლებლობებით გამოიხატება, ხო? ჩინეთს არც აქვს უფლება იყოს არარაციონალური. ის იმდენად დიდი და მნიშვნელოვანი მოთამაშეა საერთაშორისო როგორც ეკონომიკურ, ასევე პოლიტიკურ ველზე. მას არც აქვს უფლება იყოს არარაციონალური. ამასთან ერთად მოგეხსენებათ, ჩინეთი არის უშიშროების საბჭოს მუდმივი წევრი, სარგებლობს ვეტოს უფლებით, მაგრამ თუ დავაკვირდებით, ის არასოდეს ესეთ მკვეთრ მოძრაობებს არ აკეთებს. ის ყოველთვის ძალიან გონივრულად, ძალიან დიდი მოთმინებით, მაგრამ ამავე დროს პრინციპულად საკუთარი ინტერესების მიმართ. ისინი საკუთარ თავს, არ ვიცი ეს ქართულად როგორ არის, Celestial Empire, Поднебесная უწოდებენ და ნუ ეს ერთი სიტყვაც ძალიან კარგად აჩვენებს იმას, თუ რა დამოკიდებულება აქვს საკუთარი სახელმწიფოს მიმართ და დანარჩენი სამყაროს მიმართ. ასე რომ ჩინეთი
უმნიშვნელოვანესი მოთამაშია. ახლა ძალიან ბევრი ექსპერტი იმას ამბობს, რომ ეკონომიკური თვალსაზრისით გარკვეული პრობლემები ჩნდება. ეს პრობლემები დაკავშირებულია სოფლიოში, თელ სოფლიოში არსებულ პრობლემებთან. Ну, პანდემიამ გამოიწვია რაღაც გარკვეული შეფერხებები ეკონომიკური განვითარების. უკრაინაში მიმდინარე ომმა იმ დაპირისპირებამ, რომელიც პოლიტიკიდან ეკონომიკასაც შეეხო, იმ შესაძლებლობებმა რომელიც ამ ომმა გახსნა, შესაძლებელია რაღაც გარკვეული ნიშები გაუჩინა ჩინეთს, მაგრამ ამავე დროს სერიოზული პრობლემებიც შექმნა. მაგალითად, ბევრად უფრო მეტად გაიხსნა რუსული ბაზარი ჩინური პროდუქციისათვის, ვინაიდან ევროპულმა და ამერიკულმა მწარმოებელმა უარი თქვა, წარმოდგენილი ყოფილიყო რუსეთის ბაზარზე. Да, ასე შემდეგ. Асе ро ჩინეთი ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო და მნიშვნელოვანი ქვეყანაა. ქართულმა სახელმწიფომ გადაწყვიტა, რომ ჩინეთი მისი სტრატეგიული პარტნიორი უნდა გახდეს, რაც არნიშნავს იმას, რომ ჩვენ უნდა გადავუხვიოთ ჩვენი განვითარების ევროპულ გზას, იმ საბოლოო მიზანს, რომ ჩვენ დავუბრუნდეთ ერთიან ევროპულ ოჯახს, მაგრამ ამავე დროს ჩვენი ინტერესებიდან გამომდინარე, გვქონდეს ის ურთიერთობები ან დიდ სახელმწიფოსთან, რომელიც ჩვენი კეთილდღეობის შექმნაში მნიშვნელოვან როლს ითამაშებს. ამავე დროს იმაზეც უნდა ვიფიქროთ, რომ ჩინეთი მიუხედავად იმისა, რომ მოწადინებული არ არის ამ პროცესებში აქტიური მონაწილეობა მიიღოს, მაგრამ ჩვენი უსაფრთხოების ერთ-ერთი გარანტიც გახდეს. Да, усაფრთხოების ამაზე ჩვენ ვისაუბრებთ კიდევ უსაფრთხოების გარანტიასთან დაკავშირებით. უსაფრთხოების გარანტი უნდა გახდეს, სასურველია რომ გახდეს უსაფრთხოების გარანტი, ერთ-ერთი გარანტი უსაფრთხოებისა. Да, ну კიდევ ერთხელ გავემეორებ იმას, რომ მისი უსაზღვრო შესაძლებლობებიდან გამომდინარე, ამას შეიძლება ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდეს. პირველი რაც აზრად მოდის, ეს არის ის, რომ მიუხედავად თავისი სიდიდისა, ჩინეთსაც ანალოგიური პრობლემები აქვს, ახლა თქვენ ტერიტორიული მთლიანობის საკითხებთან დაკავშირებით. ტაივანს რომ თავი გავანებოთ, აი იმ საერთაშორისო და აღიარებულ ჩინეთის ტერიტორიაზე, ვიცით რომ თუნდაც უიგურების პრობლემა არსებობს და გარკვეული სხვა პრობლემებიც, მაგრამ კიდევ ერთხელ გავემეორებ, ჩინეთი ძალიან ტიბეტის პრობლემა, სეპარატიზმის ელემენტი საკმაოდ სერიოზულად და მაგალითად ჩინეთის დამოკიდებულება სეპარატიზმის როგორც პრობლემის მიმართ ჩვენში არ უნდა წარმოშობდეს პრობლემებს კითხვებს, მაგრამ ამავე დროს კიდევ ერთხელ ხაზი უნდა გავუსვათ იმას, რომ ჩინეთი გამოდის საკუთარი ინტერესებიდან და ჩვენ უნდა ვიცოდეთ, როგორ მიუსადაგოთ ეს ინტერესები ერთმანეთს. ჩვენი, ევროპული, ამერიკული, პირველ რიგში ჩვენი, ჩინური და ასე შემდეგ. და ასე შემდეგ. დიდი მადლობა, ბატონ ლევან, ძალიან საინტერესო იყო თქვენი მოსმენა ამ კუთხით, მაგრამ გადავიდეთ იმ თემაზე, რომელიც თქვენ ყველაზე უფრო კარგად იცით, თქვენ თვითონ ბატონი ლევანი წარმოშობით აფხაზეთიდან არის, სოხუმიდან არის, ის საკმაოდ კარგად იცნობს დღევანდელ აფხაზურ საზოგადოებას, ის ძალიან კარგად იცნობს დღევანდელ თაობის აფხაზეთის პოლიტოლოგებს, არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებს და სხვა, ასე ვთქვათ, ელიტის სეგმენტის წარმომადგენლებს აფხაზურ საზოგადოებაში, დე ფაქტო აფხაზეთში. და მე ისე არ მინდა თქვენ დღეს რო არ გაგიშვათ, იმის და მიუხედავად რომ დღეს გადაცემა ჩინური პანორამა, ჩვენ ისევ დაუბრუნდებით ცოტა ხანში ჩინეთს და იმ თემას, რომელსაც თქვენ შეეხეთ, რა როლი შეიძლება შეასრულოს ჩინეთმა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენაში, აი ამ თემას ჩვენ აუცილებლად დაუბრუნდებით, მაგრამ დღეს თუ შეიძლება რამოდენიმე სიტყვა გვითხრათ დღევანდელ მდგომარეობაში, დღევანდელ მდგომარეობაზე აფხაზეთში, შიდა რა მდგომარეობაა დღეს აფხაზეთში და აი რა პროცესები მიდის, რა პროცესებს გაუსვამდით თქვენ ხას, თუ არის რაღაც ახალი ტენდენციები, ამაზეც თუ შეიძლება გაამახვილეთ ყურადღება. ბატონო ბადრი, ძალიან რთული კითხვა დამისვით. უნდა აღვნიშნო ამავე დროს ადვილიც, იმიტომ რომ ამ კითხვაზე შეიძლება ისეთი ზოგადი პასუხის გაცემა, მაგრამ არ მიყვარს ზოგადი პასუხების გაცემა, ამიტომ შევეცდები რომ უფრო ზუსტი ვიყო და პირველ რიგში აღვნიშნო ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ რუსეთის ფედერაცია აფხაზეთის იზოლაციისათვის ყველაფერს აკეთებს, მსოფლიო პროცესები აფხაზეთს ძალიან აქტიურად ეხება, მასზე გავლენას ახდენს და აფხაზურ საზოგადოებას ეს პროცესები ძალიან აინტერესებს.
Postsubjectivta silvceshi განვითარებული მოვლენები და განსაკუთრებით უკრაინაში განვითარებული მოვლენები აფხაზური საზოგადოების როგორც პოლიტიკური ასევე მკვლევართა წრეების ძალიან დიდ ინტერესს იწვევდა. 2014 წლის მოვლენები ყურადღების მიღმა არ დარჩენილა და ყოველთვის ხაზგასმით ამბობდნენ იმ ანალოგიებთან დაკავშირებით, რომელიც ყირიმისა და აფხაზეთის კონფლიქტთან დაკავშირებით არსებობდა. Իմ განსხვავებებზე, უდიდეს განსხვავებებზე, მაგრამ შესაძლო საერთო განვითარებებზე მოვლენების. აფხაზეთში ვითარება 2014 წლის მერე უფრო აქტიურად ვითარდება, ვიდრე ეს მანამდე იყო და საერთოდ ეს ყველაფერი 2008 წლის აღიარების შემდეგ ბევრად უფრო აქტუალური და აფხაზებისთვის მათი წარმოდგენიდან გამომდინარე საფრთხის შემცველიც კი გახდა. მაშინ როდესაც აფხაზეთი არ იყო აღიარებული დამოუკიდებელ სახელმწიფოდ, ნუ პასუხისმგებლობაც პოლიტიკურ ელიტას ნაკლები ჰქონდა, მათთვის მთავარი იყო მიეღწია აი ამ მიჯნაზე, რასაც აღიარება ქვია, მაგრამ აღიარების მერე მათ წინაშე დადგა ბევრი სხვა პრობლემაც. პასუხისმგებლობები მოემატათ და ისეთ კითხვებზე მოუწიათ პასუხის გაცემა პირველ რიგში საკუთარი საზოგადოების მიმართ, რომლისგანაც ადრე თავისუფლები იყვნენ. 2014 წელმა, როდესაც ნუ აი შეგვიძლია დაგვი კონკრეტოთ უბრალოდ აი ყირიმის მიერთება, ყირიმის ანექსია რუსეთის მიერ. აი ამ მომენტიდან ძალიან ბევრი ვისაც მე ვიცნობ აფხაზეთში დაფიქრდა იმის თაობაზე, რომ ეს წყალი შეიძლება მათაც გადაესხათ. თუმცა აქტიურად გამოთქვამდნენ იმეც იმის თაობაზე, რომ ეს არ მოხდება. უნდა შეგახსენოთ რუსეთის ფედერაციასა და აფხაზეთს შორის დასადები ხელშეკრულება. ანალოგიური ხელშეკრულება დიდი ოვაციებითა და სიხარულით მიიღეს ცხინვალის რეგიონში, დე-ფაქტო სამხრეთ ოსეთის ხელმძღვანელობამ, მაგრამ აფხაზეთში ამ პროექტმა ძალიან ბევრი პრობლემა გამოიწვია. დამოკიდებულება ცალსახად უარყოფითი იყო აფხაზური პოლიტიკური ელიტის მხრიდან, მისი უდიდესი ნაწილის მხრიდან. ვინაიდან ეს ხელშეკრულება, რომელსაც სტრატეგიული თანამშრომლობის ხელშეკრულება ერქვა, პრაქტიკულად ვასალად, ფორმალურადაც ვასალად აქცევდა აფხაზეთს რუსეთის ფედერაციის. მან ჩადებული იყო ისეთი პოსტულატები, რომლებიც აფხაზეთის დე-ფაქტო ხელისუფლებას ბევრ რამეში ხელფეხს უკრავდა და რუსეთზე დამოკიდებულს ხდიდა. რასაკვირველია, რუსეთის ფედერაცია დღეს აფხაზეთში მოქმედი დე-ფაქტო ხელისუფლებისათვის მთავარი პარტნიორია ყველა სფეროში, პოლიტიკის, ეკონომიკის, უსაფრთხოების და ასე შემდეგ, მაგრამ მათ ფორმალურად თავისუფლად მოქმედების შესაძლებლობა აქვთ. ამიტომაც ძალიან დიდი საფრთხე დაინახეს ასეთი დოკუმენტის ხელმოწერაში, პროტესტი გამოთქვეს და რუსეთის ფედერაციამ ამ დოკუმენტის ამ სახით ხელმოწერაზე უარი განაცხადა. კომპრომისს მიაღწიეს, თუმცა ფორმალური კომპრომისის შემდეგ წავიდა ისეთი პროცესები, რომლებიც პრაქტიკულად გათვალისწინებული იყო ამ შეთანხმებით. ანუ რუსეთის ფედერაცია სულ უფრო და უფრო აძლიერებს აი მიკრომენეჯმენტში აფხაზეთის ტერიტორიაზე რაღაც გარკვეული გავლენების განვითარებას. ძალიან ბევრი სამხედრო ბაზა რუსეთის ფედერაციისა აფხაზეთის ტერიტორიაზე. რამდენიმე ექსპერტთან მქონდა, სამხედრო ექსპერტთან ამ თემაზე, მათ შორის პირველ რიგში უცხოელებთან და ჩვენ ახლა რამოდენიმე ბაზა ცოტა უცხოა, ჩვენ ვიცით როგორ თვითონ აფხაზებმა, როგორ თვითონ დაუთა და დამთავრდა, როგორ თვითონ აფხაზებმა მითხრეს, 23 სამხედრო ბაზა და საყრდენი წერტილი არის აფხაზეთის ტერიტორიაზე. აქედან 9 არის გალის რაიონში და ეს საუბრები მიმდინარეობდა მანამ სანამ ოჩამჩირეში სევასტოპოლიდან გადმოისროდნენ იმ სამხედრო გემებს, რომლის ადგილიც ნოვოროსიისკში არ აღმოჩნდა. ასე რომ ძალიან სერიოზული სამხედრო ძალაა წარმოდგენილი აფხაზეთის ტერიტორიაზე და ბუნებრივი აფხაზებს მშვენივრად ესმით, რომ ეს ძალა იქ კონცენტრირებული არ არის აფხაზეთის ტერიტორიაზე საკუთარი ინტერესების, მხოლოდ აფხაზეთის ტერიტორიაზე საკუთარი ინტერესების გასატარებლად. ბოლო პერიოდში ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პრობლემა, რომელიც აფხაზეთის საზოგადოების წინაშე დადგა, არის ეგრეთ წოდებული აპარტოტელების კანონი,
და შემდეგ ახლა გუშინწინ განხილვა მიმდინარეობდა ანალოგიური კანონისა, რომელიც შესაძლებლობა მისცემდა არა მხოლოდ ბიჭვინთაში, არამედ სამხრეთ დასავლეთ ტერიტორიებზე, გალისა და ოჩემჭირის რაიონში ანალოგიური საქმიანობის განხორციელებას. აქ აფხაზური საზოგადოება ნათლად ხედავს იმ საფრთხეს, რომელიც შეიძლება დემოგრაფიულ ვითარებას შეექმნას. მოგეხსენებათ, მიუხედავად იმისა, რომ ოფიციალური ციფრები სხვა რამეს მიუთითებს, აფხაზური ეთნიკური ჯგუფის წარმომადგენლები დღესაც რადიკალურ უმცირესობაში იმყოფებიან. 22-24%-ია აფხაზური ეთნიკური ჯგუფის წარმომადგენელთა საერთო რაოდენობა აფხაზეთის ტერიტორიაზე. ეს, ну, ბუნებრივია, ძალიან ესეთი ციფრებია. აფხაზეთის ტერიტორიაზე ობიექტური შესწავლა მოსახლეობის რაოდენობისა არ ხდება. არაა სანდოის ციფრები, რომელსაც აფხაზეთის სტატისტიკის სამსახური წარმოადგენს, იმიტომ რომ იმდენად გაბერილი ციფრებია ამდენი მოსახლეობა, რომ გამომდინარე სხვა სტატისტიკური მონაცემებიდან, მაგალითად იქ პურის ფქვილის გამოყენება, მარილის გამოყენება, წყლის ხარჯი, საწვავის ხარჯი, ელექტროენერგიის ხარჯი და ასე შემდეგ, სასწავლო ადგილების სკოლებში და ასე შემდეგ, აი რომ გამოთვლი ამ ციფრებიდან შეუსაბამოს, აბსოლუტურად შეუსაბამოა იმ ციფრებისა, რომელიც აი სენსუსის მიერ, მოსახლეობის აღწერის მიერ არის დაფიქსირებული. აქედან გამომდინარე, ექსპერტები და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები, რომლებიც ადრე მუშაობდნენ აფხაზეთში აი სიტუაციის რადიკალურად გაუარესებამდე, ისინი დაახლოებით აი ამ ციფრებს დებდნენ, რომ ეს არის ზაფხულის პერიოდში 60-75000, ზამთრის პერიოდში 40-45000 საკუთრივ აფხაზური ეთნიკური ჯგუფის წარმომადგენელთა საერთო რაოდენობა აფხაზეთის ტერიტორიაზე. რაც ბუნებრივია, ძალიან სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს, იმიტომ რომ დაახლოებით ერთი ამდენია მოსახლეობა, ქართული მოსახლეობა განის რაიონში, ერთი ამდენია ეგრეთ წოდებული რუსულენოვანი მოსახლეობა, რომელიც შედგება აი ყველა აფხაზეთი ძალიან მდიდარი იყო თავისი ეთნიკური მრავალფეროვნებით, 80-ზე მეტი ეთნიკური ჯგუფის წარმომადგენლები ცხოვრობდნენ აფხაზეთის ტერიტორიაზე. რუსები, უკრაინელები, ესტონელები, ბერძნები, ებრაელები და აზერბაიჯანელები და ყველას დიდი რაოდენობა სომხების. სომხები ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ეთნიკური ჯგუფია, როგორც რიცხოვნობით, ასევე თავისი ეკონომიკური პოტენციალით და თავისი როლით ეკონომიკურ ცხოვრებაში. ძალიან ხშირად აფხაზები აი სოციალურ ქსელებში აზიარებენ თავის ნეგატიურ დამოკიდებულებას სომხური ეთნიკური ჯგუფის წარმომადგენელთა რიცხოვნობის ზრდასთან დაკავშირებით. აი ამ აპარტოტოლებთან დაკავშირებით სამ საფრთხეს უსვამენ ხას აფხაზურ საზოგადოებაში. პირად საუბრებშიც და ღიადაც. პირველი, ეს არის ძალიან ბევრი რუსი ჩამოვა, რუსი მოქალაქე, რუსი ეთნიკური ჯგუფის წარმომადგენელი. მეორე, ქართველი ბიზნესმენები მოსკოვში ყველაფერს გააკეთებენ იმისათვის, რომ ქართველებისათვის, ვისაც აქვს რუსული მოქალაქეობა, დევნილებისათვის შეიძინონ ბინები და დააბრუნონ ეს ადამიანები ამ ახლად შეძენილ ბინებში. აი ყოფილი დეპუტატი, საკუთარი ასე ვთქვათ, ნაციონალისტური არა ანტიქართულით მხოლოდ, არამედ ზოგადად ნაციონალისტური აზრებით გამორჩეული პოლიტიკოსი, ყოფილი დეპუტატი ილია გუმია, რომელიც, ну, უნდა ითქვას, რომ მისი წარმოდგენით ერთ-ერთი ყველაზე ისეთი პატრიოტულად განწყობილი აფხაზი პოლიტიკური მოღვაწეა. მას მოყავს მაგალითი, როდესაც ქალბატონი მოსკოვში მცხოვრები მემკვიდრეობით თავისი მშობლებისაგან იღებს უძრავ ქონებას აფხაზეთში, ის არის რუსეთის მოქალაქე, ის ჩამოდის აფხაზეთში და საკუთარ პრეტენზიას აცხადებს იმ ქონებასთან დაკავშირებით, რომელიც აფხაზეთში დარჩა. და მას აქვს ხელზე ცნობა, რომ ისი მშობლები და არც თვითონ არც მშობლები, არც ოჯახის წევრები სამომავლო მოქმედებებში მონაწილეობას არ იღებენ. ამავე დროს მოპასუხე მხარეს აქვს ცნობა, რომ ამ ქალბატონის мама აფინანსებდა დაჯგუფება მხედრიონს. აი როგორ მოვიქცეთ ამ შემთხვევაში? რას დაუპირისპირებთ იმ დიდ ძალას, რომელსაც მოსკოველი ქართველები ქვიათ? პირდაპირ სვამს ეს კაცი კითხვას. და მესამე, ასევე ძალიან ისეთი აქტიურად ბოლო პერიოდში მუსირებს ვიდეო რგოლი, სადაც მოსკოვში მცხოვრები სომხური საზოგადოების წარმომადგენლების მიერ შექმნილი არასამთავრობო გაერთიანება ტაშირის ხელმძღვანელი ვინმე კარაპეტიანი ამბობს, რომ
მათ უნდა უზრუნველყონ დაახლოებით 100 მილიონი დოლარის აკუმულირება იმისათვის, რომ შეიძინონ აფხაზეთის ტერიტორიაზე უძრავი ქონება, საცხოვრებელი ფართი და დაეხმარონ საკუთარ თანამემამულეებს, რომლებიც იძულებულნი გახდნენ დაეტოვებინათ ყარაბაღის საომარი მოქმედებების შემდეგ და პრაქტიკულად დღეს უსახლკაროდ არიან დარჩენილები. და როდესაც აფხაზები ამას ყველაფერს ხედავენ, ბუნებრივია მათ საზოგადოებაში გამომდინარე ამ პროცესის გამომჭვირვალობიდან, გამომდინარე იმ ნაკლები შესაძლებლობებიდან, რომელიც დღეს აფხაზეთში მცხოვრებ მოსახლეობას აქვს, ეკონომიკური შესაძლებლობებით გავლენა მოახდინონ პროცესებზე, შიშებს წარმოშობს. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ეს აბსოლუტურად ბუნებრივი შიშია იმ ცირერიცხოვანი ეთნიკური ჯგუფის წარმომადგენლებისა, რომლებმაც გადაიტანა საომარი მოქმედებები, რომელიც ცდილობს ააშენოს სამართლიანია თუ უსამართლოს სხვა საკითხია, მაგრამ ცდილობს ააშენოს დამოუკიდებელი სახელმწიფო და ამ დამოუკიდებელ სახელმწიფოში, როგორც თვითონ ფიქრობენ, დღესაც რადიკალურ უმცირესობაში იმყოფებიან. ეს პრობლემები აფხაზეთის ტერიტორიაზე დგას. ასევე აი ტალღებად მოდის ესეთი საკითხი, რომელსაც ქართველებთან თანამშრომლობა ქვია. დღეს მოქმედი დე-ფაქტო პრეზიდენტი, მანამ სანამ პრეზიდენტი გახდებოდა, ყველანაირად მხარს უჭერდა ქართულ მხარესთან ეკონომიკურ თანამშრომლობას. მაგრამ მას შემდეგ, რაც მას მხრებზე დაედო ეს ძალიან დიდი ტვირთი თანამდებობისა, ის სულ უფრო და უფრო ნიველირებას ახდენს აი ამ პოსტულატისა და სულ უფრო და უფრო ფრთხილად ეკიდება ქართველებთან ეკონომიკური თანამშრომლობის საკითხს. მიუხედავად იმისა, რომ წამყვანი პოლიტიკური ფიგურები, სახელმწიფო დე-ფაქტო თანამდებობის პირები, მათ შორის სერგეი შამბაც, მათ არაერთხელ ხაზი გაუსვეს ქართველებთან ეკონომიკურ თანამშრომლობას, ზოგადად თანამშრომლობის დაწყების აუცილებლობას. მაგრამ როგორც იყო წინადადება, რომ აი ვარდნილგესები იმაში ენერგეტიკის სფეროში თანამშრომლობა ყველაზე მაღალ დონეზეა და ყველაზე უარეს სიტუაციაშიც კი ეს თანამშრომლობა ყოველთვის უმაღლეს დონეზე იყო. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ენგურჰესზე მომუშავე პერსონალს, ეთნიკური კუთვნილების მიუხედავად, როგორც ტექნიკურს, ასევე ადმინისტრაციულს, რომლებიც ყველაფერს აკეთებენ იმისათვის, რომ როგორც აფხაზეთში, ასევე დანარჩენი საქართველოს ტერიტორიაზე ენგურჰესიდან მიწოდებული ელექტროენერგია შეუფერხებლად მიეწოდებოდეს მომხმარებელს. ამ მიმართულებით ამ სფეროში თანამშრომლობა ყოველთვის იყო ძალიან მაღალ დონეზე, პრაქტიკულად ისეთ დონეზე თითქოს კონფლიქტი არც არსებულა. კი ბატონო. ეს უმნიშვნელოვანესი ფაქტორია. ალბათ აქ ის მომენტია, რომ ამ შემთხვევაში ზუსტად კიდევ ერთი ხაზი უნდა გაუსვათ, რომ მაინც და მაინც თვითონ ოკუპანტი რუსეთი ამ თანამშრომლობას ხელს არ უშლიდა, აი ენერგეტიკის დარგში, იმიტომ რომ პირიქით ხელს უწყობდა. კი ბატონო. იმიტომ რომ მის ინტერესებშიც არის ეს ერთიანი საბჭოთა სისტემა იყო ენერგეტიკული, ყველაფერი ერთმანეთზე იყო დაკავშირებული და სისტემიდან ასეთი მნიშვნელოვანი მოთამაშის ამოვარდნა მთლიანად რეგიონისათვის ძალიან დიდი პრობლემა იქნებოდა. აქედან გამომდინარე, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ამ სფეროში თანამშრომლობა ძალიან მაღალ დონეზე იყო ყოველთვის და ეს არის ძალიან კარგი ფორმულა, პლატფორმა, მექანიზმი, მაგალითი იმისა, თუ როგორ შეუძლია ერთობლივ ინტერესებს კონფლიქტი ნულამდე დაიყვანოს და სამწუხაროდ ეჭვმეპარება, რომ უცებ გადაიზრდება ეს პოლიტიკურ გადაწყვეტილებაში, მაგრამ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ერთობლივი ინტერესების არსებობის შემთხვევაში თანამშრომლობა ძალიან შესაძლებელი ადვილია, საერთო ენის პოვნა, თანამშრომლობა მნიშვნელოვანია ყველა მხარისათვის და ყველა მხარე აკეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ ეს თანამშრომლობა უმაღლეს დონეზე იყოს. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის, ბატონო ლევან, და ახლა გადავიდეთ ისევ ჩინეთის პრობლემაზე. ჩვენ ახლა შევამზადეთ მაყურებელი, აუცილებელი იყო ეს ინფორმაცია დღევანდელ მდგომარეობაზე მიგვეწოდებინა. ვიცით ასე თუ ისე სტაბილურობა რეგიონში, დღესდღეობით დაძაბულობის კერები არ არის აფხაზეთის ტერიტორიაზე.
მოსაზღვრე ზონებში ასე თუ ისე ცხინვალთან განსხვავებით იქ სროლები და ასე ვთქვათ ესეთი დაძაბული ურთიერთობა მესაზღვრეებთან არ არის საბედნიეროდ, მაგრამ ერთ რაღაცას მინდა ხაზი გაუსვა. როგორ გულიათ, როგორ შეხვდა დღეს აფხაზეთის საზოგადოება იმ გადაწყვეტილებას, როცა აფხაზეთის საზღვართან ერთ-ერთი ყველაზე დიდი ობიექტი, ახლა ჩვენ ჩინური პანორამის მაყურებელს ალბათ პირველ რიგში აინტერესებს ეს საკითხები და როცა ვამზადებდი ძალიან მთხოვეს ასე ვთქვათ სოციალურ ქსელებში დამისვა დღევანდელ გადაცემაში ეს საკითხი. როგორ შეხვდა აფხაზური საზოგადოება და თუ გაქვთ ინფორმაცია აი იმ ნაბიჯს, როცა საქართველომ ერთ-ერთი ყველაზე დიდი საზღვაო ობიექტი მხედველობაში მაქვს ანაკლიის პორტი, გადასცა ჩინელებს, პრაქტიკულად ჩინელებმა უნდა აშენონ ახალი მოდერნიზებული პორტი, რომელიც იქნება აფხაზეთის საზღვრიდან თუ არ ვშტები 14-16 კილომეტრში. უფრო ახლოს. უფრო ახლოს, უფრო ახლოს. ხო, აი მით უმეტეს მე რატომღაც აი ეს ციფრები მქონდა, ბოდიშ უხთი მაყურებელს, თუ ზუსტობა არის. მეახლობით თქვენ ხო არ დავას, მე არ ვიცი რამხელა უნდა იყოს ასე რომ ვიცი რომ საკმაოდ ახლოს. ძალიან საკმაოდ ახლოს. ფაქტიურად მას ტერმინი ვიხმაროთ საზღვართან. აი საზღვართან, როცა შეიძლება ადმინისტრაციულ საზღვართან. ადმინისტრაციულ საზღვართან ზუსტად ბოდიშ უხთი გიხდით, ადმინისტრაციულ საზღვართან, როცა შენდება ახალი ობიექტი. იმ სახელმწიფოსი, რომელიც ასე თუ ისე ანგარიშ გასაწევი ზალა რუსეთისთვის, თანაც მათ აქვს საკმაოდ თბილი და მეგობრული ურთიერთობა. ხომ არა გაქვთ რამე ინფორმაცია? აი მე ასე თუ ისე ჯერჯერობით ვერ აღმოვაჩინე აი სერიოზული ექსპერტის ანალიზი აფხაზური მხარე აქვს ხედულობაში ამასთან დაკავშირებით და ამასთან დაკავშირებით ხო არ ქონია თქვენ საუბარი და ხო არ გაცნობილ ხართ რომელიმე აფხაზური მხარის ექსპერტის მოსაზრებას ამასთან დაკავშირებით? ძალიან კარგი კითხვა დასვით. ეს საკითხი მართლა ძალიან მნიშვნელოვანია და კითხვები ანაკლიის სპორტთან დაკავშირებით მანამდეც არსებობდა, სანამ ეს გადაწყვეტილება იქნებოდა მიღებული ჩინური მხარის აქტიურად ჩართვასთან დაკავშირებით. დამოკიდებულება არაერთგვაროვანია, იმიტომ რომ აფხაზურ საზოგადოებაში გაძლიერება აი ამ გამყოფ ხასთან ნებისმიერი გაძლიერება ქართული სახელმწიფოებრიობის მათ საფრთხედ მიაჩნიათ. ისინი არ არიან დარწმუნებულები, რომ ეს იქნება მხოლოდ ეკონომიკური სუბიექტი და სამხედრო ძალასთან არანაირი კავშირი არ ექნება. თქვენ ჩინეთი გაქვთ ხედულობაში? არა, მე ვამბობ, რომ აფხაზების მხრიდან ეს კითხვები მუდმივად ისმებოდა. ისმებოდა კითხვა, იქნება თუ არა ეს მხოლოდ ეკონომიკური, ასე ვთქვათ, აქტივობის სუბიექტი, თუ შესაძლოა რაღაც ეტაპზე ის სამხედრო ძალის საყრდენ პუნქტად გადაიქცეს და აქედან წამოიწყოს რაიმე ექსპანსია ქართულმა ძალამ დამოუკიდებელი აფხაზური სახელმწიფო სიგნალი. გასაგებია. აი ამას ვამბობ, რომ აი ეს საფრთხეები კერძო საუბრებში იმ კითხვებიდან გამომდინარე, რომელსაც აფხაზი მეგობრები სვამდნენ, აშკარად ჩანდა. ასეთივე კითხვები დგას დღესაც, იმიტომ რომ მათვის, როდესაც გაუმჭვირვალეა პროცესი, როდესაც არიციან ამას ყველაფერს რა უნდა მოყვეს, კითხვებზე პასუხი არ არის. შესაბამისად, არსად რაიმე ისეთი სოლიდური ანალიზი მე არ მინახავს. თითოეული ეს ინფორმაცია დამატებით კითხვებს იწვევს და ასევე იწვევს გარკვეულ იმედებსაც ერთი მხრივ და მეორე მხრივ გარკვეულ საფრთხეებსაც. საფრთხე მდგომარეობს იმაში, რომ მაგალითად ერთ-ერთი საუბარი აფხაზ კოლეგებთან, რომ ჩინეთი რუსეთის თანხმობის გარეშე აქ ვერ შემოვიდოდა. რახან რუსეთი დაეთანხმა, ესე იგი საქართველო და რუსეთი ურთიერთობების გაუმჯობესებისკენ მიდიან. არის თუ არა ეს საფრთხე აფხაზეთის დამოუკიდებლობისათვის? შეცვლის თუ არა თავის დამოუკიდებლობას რუსეთი დამოუკიდებელი აფხაზეთის მიმართ? გააგრძელებს თუ არა რუსეთი გარანტად ყოფნას აფხაზეთის დამოუკიდებლობისა? აი დგება ეს კითხვები. ასევე, როდესაც საუბარია ამაზე, ექნება თუ არა
აფხაზური მხარის წარმომადგენელ წარმომადგენლებს შესაძლებლობა მიიღონ იმ ეკონომიკურ აქტიურობაში, რომელიც ანაკლიის პორტში განხორციელდება. მიიღებენ თუ არა მონაწილეობას, ექნება თუ არა შესაძლებლობა მონაწილეობა მიიღონ მშენებლობის პროცესში, გარკვეულ საქმიანობაში, იმიტომ რომ არის იქ ძალები, ვინც სიამოვნებით მიიღებდა მონაწილეობას და ეკონომიკურადაც აბსოლუტურად გამართლებული იქნება. ძალიან სერიოზული საკითხი დასვით. თუ ესე იგი ასეთი კითხვები არსებობს, აი ახლა ბოლო თუ პრაქტიკულად აფხაზეთში უკვე არიან ის ძალები, რომელიც გამოთქვამენ მზაობას მიიღონ საქართველოს ტერიტორიაზე ეკონომიკურ მშენებლობაში მონაწილეობა. ეს იყო 22 წლის. დიახ, დიახ, დიახ. ეს იყო 22 წლის აი ამ ომამდე. და ამის მერე, ნუ ბუნებრივია, რომ ადვილი არ არის ამ თემებზე ასე ღიად საუბარი. სამწუხაროდ კონტაქტებიც ისეთი აქტიური არ არის, რომ მქონდე შესაძლებლობა შეხვდე, საუბრო და მხოლოდ ინტერნეტით საუბრის შესაძლებლობა გადარჩა, თუმცა ეს ინტერესი საზოგადოებაში არსებობს. ეს ინტერესი არაერთხელ დაფიქსირებულა ღია წყაროებითაც და დაფიქსირებულა მზაობა, რომ ნუ გარკვეული მონაწილეობა ამა თუ იმ სფეროში აფხაზეთში მოქმედმა ეკონომიკურმა სუბიექტებმა მიიღონ და გამოხატეს საკუთარი ინტერესი ამასთან დაკავშირებით. ინტერესი ბევრ ამაში გამოიხატება. ხა ჩინეთის მიმართ აფხაზეთ ძალიან დიდი ინტერესი, მე ვიცი რამდენიმე აფხაზი, რომელიც ნუ აქტიურად ეკონტაქტება ჩინეთში მოქმედ სხვადასხვა ორგანიზაციებს, სწავლობენ ჩინურ ენას. მე ისიც ვიცი, რომ პაციენტები წავყვანიათ ჩინეთში ახლა მაშინ, როდესაც საქართველოში არასაკმარისია, ასე ვთქვათ, მედიცინა იყო უზრუნველყოფა, ნუ გასაგებია. ეგეთი დახმარებაც, ასე ვთქვათ, აღმოუჩენიათ ჩინეთში, ასე რომ ჩინეთის მიმართ ინტერესი აფხაზეთის ტერიტორიაზეც არსებობს. ნუ რაც შეეხება აი ამ ანაკლიის საკითხს, კიდევ ერთხელ რომ ვთქვა, ხომ? უფრო მეტი კითხვაა ვიდრე ის ანალიზი, რომელიც შესაძლებლობას გაძლევს, რომ აი ნათლად დაინახო რა ხდება, კითხვები იმის გამო, რომ პროცესი არასაკმარისად გამჭვირვალეა და ნუ მათ არ აქვს შესაძლებლობა, რომ აქტიურად შეისწავლონ ეს საკითხი. ესე იგი, ბატონ ლევან, ახლა ჩვენ გარკვეულწილად გადაცემის დიდი ნაწილი გასულია, შეზღუდული დრო დაგვრჩა და ისევ აი ჩვენ გადაცემაში, რომელიც პირველ რიგში ჩინეთს და აბრეშუმის გზას ეხება, მე მინდა დაგისვათ საკითხი აი ამ შუა დერეფანთან დაკავშირებით. თქვენ იცით, ეკონომიური განვითარება ძალიან სერიოზულად მიდის და რასაკვირველია, ეს ინტერესი ასე თუ ისე ამ ინტერესით აკვირდებიან აფხაზეთშიც. ჩვენ ვიცით, რომ გარკვეულწილად იგივე თქვენ უნივერსიტეტში, თქვენი უნივერსიტეტის ხელმძღვანელი ბატონი ზურაბ ხონელიძე, რომელმაც ძალიან დიდი როლი შეასრულა თქვენ საუნივერსიტეტო დიპლომატიაზე ლაპარაკობთ, საკმაოდ სერიოზულად მუშაობს იმისათვის, რომ მოხდეს საქართველოს მიერ ახალი ფუნქციის შეძენა. ახალი ფუნქციის შეძენა ნიშნავს საქართველოს ქცევათ აღმოსავლეთ დასავლეთის ხიდათ ფაქტიურად, აი ყველანაირი მნიშვნელობით და თუ შეიძლება აი ამასთან დაკავშირებით თქვენ რომ მოგვიყვეთ აი ხონელიძეს დოქტრინაზე, ამაზე დავუშვათ უფრო საზღვარგარეთიციან ვიდრე საქართველოსში და ვიცით ბატონ ზურაბის 12-მდე წიგნია გამოშვებული უცხოეთის სხვადასხვა ქვეყანაში და აი გადაცემის მიწურულს თუ შეიძლება თქვენთან ახლა ვიცით ორშაბათს იქნება ბატონი ზურაბის შეხვედრა ჩინეთის ელჩთან და ამასთან დაკავშირებით ჩვენმა მაყურებელმა მინდა უფრო დიდი ინფორმაცია მიიღოს. ბატონ მადრი, მოდით ამ კონცეფციას ხალხე გადაცემა დავუთმოთ, იმიტომ რომ დარჩენილ 5 წუთში ვერ მოახერხებთ დეტალურად გავშალოთ, მაგრამ ეს კონცეფცია ითვალისწინებს, აი კარგი რამ თქვით, ძალიან ხშირად ვსაუბრობ დერეფანზე, მაგრამ ნუ დერეფანი ცოტა არ იყოს და დაკნინებული ვერსია იმ პოტენციალისა, რომელიც ჩვენს ქვეყანას და ჩვენს რეგიონს აქვს. ჩვენ მართლაც დამაკავშირებელი ხიდი უნდა გავხდეთ, მაგრამ იქნება საქართველოს საკმარისი პოტენციალისა და ძალის მქონე სუბიექტი, რომ ამ ხიდის ფუნქცია შეასრულოს.
საკმარისია საქართველოს შესაძლებლობები, გეოგრაფიული არეალი და ასე შემდეგ, რომ ეს დიდი ტვირთი საკუთარ თავზე აიღოს და ეს დიდი პასუხისმგებლობა იტვირთოს. ამიტომ ერთ-ერთი მოსაზრება ამ თვალსაზრისით, რომელიც არსებობს ამ კონცეფციაში, არის იმ სივრცის გაფართოება, სადაც საქართველოს შეუძლია რომ ღირსეული მოთამაშის როლი მოირგოს. სამხრეთ კავკასია. სამხრეთ კავკასია და ეს თანამშრომლობა სამხრეთ კავკასიური, რომელიც მნიშვნელოვან მოთამაშედ ჩამოაყალიბებს თანამშრომლობის საფუძველზე თითოეულ სუბიექტს, რომელიც სამხრეთ კავკასიაში არის, მოგცემს შესაძლებლობას სწორედ აი ამ ხიდის როლი შევასრულოთ და ხიდი დღეს არსებულ ვითარებაში, როდესაც ზედა და ქვედა დერეფნები საშინელი პრობლემების წინაშე არ ვიცით, რუსეთის ფედერაციაში რა ხდება და ქვედა დერეფანი ვიცით, რომ ერთი მხოლოდ ხუსიტების აჯანყება გახდა საკმარისი იმისათვის, რომ მას დამატებითი პრობლემები შეექმნა ტრანსპორტირებისათვის, ხო? სტაბილურობა ჩვენს რეგიონში, სტაბილურობა ამ სატრანსპორტო კვანძის განვითარებისას ძალიან დიდი პლატფორმა შეიძლება გახდეს, როგორც სტაბილურობისა პოლიტიკური და უსაფრთხოების სისტემის შექმნისა, ასევე ეკონომიკური განვითარებისა და კეთილდღეობის ახალი სისტემის ჩამოყალიბებისა ჩვენს რეგიონში. ასე რომ უდიდესი მნიშვნელობა შეიძლება ჰქონდეს აი ამ მოსაზრებებს, თუ ჩვენ მას გამოვიყენებთ, რა საკვირველია, და აი ამ ხიდის ფუნქციის ჯეროვნად შესრულების შემთხვევაში, და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ხიდი არ შეიძლება ერთ მხარეს იყოს, ხო? მას სჭირდება ეს ბურჯები, რომელზეც ის დამყარებულია. მაგრამ ეს ბურჯები მხოლოდ საქართველოზე არ დგას და ჩვენ აი ამ თანამშრომლობით, სამხრეთ კავკასიური თანამშრომლობით შევძლებთ, უნდა შევძლოთ, გავხდეთ ის, ასე ვთქვათ, ინტერესის სუბიექტი, რომელიც ყველა მოთამაშისათვის, ჩინეთი, აღმოსავლეთი, დასავლეთი, უკიდურესი დასავლეთი, საინტერესო და მნიშვნელოვანი გახდება. ძალიან მჯერა, რომ ეს ყველაფერი შესაძლებელია და რომ ამ იდეის განვითარება ახლო მომავალში დაიწყება. მე ძალიან ოპტიმისტურად უყურებ ამ ბატონო ბადრი, მაპატიეთ, კიდევ ერთხელ მგონია რომ ამ თემებთან დაკავშირებით ჩვენ ცალკე გადაცემა უნდა გავაკეთოთ, იმიტომ რომ აი ძალიან სუმბურულად და ზოგადად ვისაუბრეთ, იქ არის ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი დეტალები, თითოეული ქვეყნის როლი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუმდაც ის საკითხი, მე ხლა ფინიშისკენ მივდივარ და თუმდაც ის საკითხი, რომ აი ამ საქართველოს გაძლიერებამ, სამხრეთ კავკასიის გაძლიერებამ, ამ დერეფნების გაფართოვებამ, ეკონომიკურმა ზრდამ, შეიძლება ეს ასე ვთქვათ, ანაკლი სპორტი, ფოთის სპორტი, ბათუმის სპორტი არ იყოს საკმარისი და მავანი დაინტერესდეს აფხაზეთის ტერიტორიაზე ოჩამჩირის სპორტითაც, სოხუმის სპორტითაც, მოხდეს სერიოზული ინტერესების თანხვედრა არამარტო საქართველოსი, არამედ დიდი მოთამაშეების და ბოლოს და ბოლოს ჩვენ დავინახოთ სინათლე გვირაბის ბოლოს. ამიტომ ძალიან ბევრი რამ იქნება დამოკიდებული, როგორ განვითარდება მოვლენები უკრაინაში, ძალიან ბევრი რამ იქნება დამოკიდებული იმაზე, თუ რამდენად შეძლებენ საერთაშორისო მოთამაშეები ამ ვითარებიდან ღირსეულად გამოსვლას, ომის დასრულებას და ვითარების მოყვანას საერთაშორისო სამართლის ყველა დაღიარებულ პრინციპებთან. როდესაც ეს პრობლემები მოგვარდება უფრო აქტიურად და ასე ვთქვათ, მეტი ინტენსიურობით განვითარდება პოზიტიური მოვლენები ჩვენს რეგიონშიც. კი ბატონო, დიდი მადლობა. ბატონო ლევან, სმენელს და მაყურებელს გავახსენებ, რომ ჩვენი სტუმარი იყო სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის სამშვიდობო განათლების ცენტრის დირექტორი ბატონი ლევან გერაძე. მე დარწმუნებული ვარ, რომ ბატონო ლევან, თქვენ კიდევ არაერთხელ გიხილავთ ჩვენ ეთერში. სიამოვნებით. გემშვიდობებით. თქვენ ეს იყო გადაცემა ჩინური პანორამა. მე მისი წამყვანი პოლიტოლოგი პროფესორი ბადრი ნაჭხებია გახლავართ. მომავალ შეხვედრამდე, უახლოეს ხანში ჩვენ შეიძლება კონდეს პატარა შესვენება, იქიდან გამომდინარე რომ მე ჩინეთში მივმგზავრები, მაგრამ ჩვენ აუცილებლად განვაახლებთ ჩვენ გადაცემას და ჩინურ პანორამას ჩვენ კიდევ არაერთხელ ვიხერავთ ეთერში. მადლობთ. ბედნიერი გზა ბატონო ბადრი.